ამდენ მშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით ყველას თბილად, ტკბილად და იმ დიდი სიყვარულით, რა დიდი სიყვარულითაც და თბილი კომენტარებიცაც თქვენ ხართ ჩემთან. ძინავს ეხლა ნათანიკოს და გამოვეპარე და ხმადაბლა ვლაპარაკობ მაგის გამო, რომ არ გაიხვიძოს, ცოტა ხანი იძინოს მინდა. 9 ხდება განა საათი, მაგრამ ღამეში არ შენ გაიღვიძა. ლოგინშიც მეძებდა და ეხლა იქ რომ არ დავხდე გამოიქცევა და მომძებნის. უცებ ჩავწერ და მერე მეორე ჩანაწერს მივაბამ. კიდე ერთხელ დიდი მადლობა იმ თბილი კომენტარებისთვის და ყველას თქვენი ნატურა აგსრულებოდეთ. ყველას გყოლოდეთ ასეთი სიხარული სახლში და ასეთი ბედნიერება ყველას გყოლოდეთ სახლში. ეხლა გაიღვიძებს ყიყრიყოსაც შევწვავ და ვაჭმევ. აი. დღეს კარგი ამინდი ჩანს, ჯერჯერობით და გუშინ ხან წვიმდა, ხან კარგი ამინდი იყო. საღამოს ვეღარ გავიყვანე პარკში, იმიტომ რომ წვიმდა. ვნახოთ დღეს როგორი ამინდი იქნება და თუ მოვახერხე, თან არ ვიცი დღეს არ მიკითხია, დღეს ტოვებენ თუ იყავენ თუ ხვალ, არ ვიცი ჯერ. ხო და თუ დატოვებენ საღამოს გავიყვან პარკში. თუ არ დატოვებენ, მაშინ პირის ისე კატასავით ჩამოვიბანე, რომ არ ვიხმაურო და არ გავაღვიძო მეთქი. სანამ გაიღვიძებს, მოვასწრებ რაღაც ცოტა-ცოტას აქ. მოვაწესრიგებ და წუხელ დავალაგე, მაგრამ უჩემოდ არ დაიძინა და დავტოვე რაღაცები. წამალი ვან და მაინც მაშინ დარეკავს. დავლი. დღეს საჭმელიც გასაკეთებელი მაქვს შუადღით. რაღაცას გავაკეთებ და მოვიფიქრებ. ფიქრის თავიც არ მქონდა გუშინ, სიმართლე გითხრათ. აი მეძებს. გაიღვიძა და მეძახის. გამოვცვალე ახლა ჩავაცვი ყიყლიყო შევუწვა. შევუწვა და ვაჭამო, რომ წუხელ საღამოს მამს და მაინც არ ჭამ. არ გამიტეხო ოღონდ, კაი? ხელი ბანკა? ხო. ცხელი ბანკებია მაგ. ხო. თმები რატომ არ დამამარცხნიე, ბებიკო? ჰა? აგე. ხო. თმები რომ არ დამამარცხნიე? შემომხე. მაინც სხვა. ბებიამ უყიდა და ჩაცვა. თმებს არ მამარცხნიებს, დიდად არ უყვარს. ხასიათი უნდა შეურჩიო, რომ დაგავარცხნიოს. ეხა ხმაურის გარეშე ვერ გავტეხავ კვერცხს. თამაშობს თავისთვის. გავუკეთო და ხო, ყიყლიყო შევბრაწოთ. ნათანიკო. შევბრაწოთ და ვჭამოთ, ხო, ყიყლიყო? წვენსაც დააყოლებ.. წვენიც გაქვს ბებო? მერე წვენიც დააყოლე? ამა წამია. მ? ამა. ხო. ამა ორია? მაგას ორიც აქვს და სამიც აქვს. ორიც აქვს და სამიც ამა. რატომ? რატომ? არ აქვს ორი და სამი? ხო. ამას აქვს მარტო სამი. ძინავს, მაგრამ წრიალებს სიგზესი გაინც უნდა დაძინება და ვის ძინავს? ნათა ნიკოს. ვერ ეტევა შუაში. მე ვიკახებო. ახლა კი არა ბები. ღამე ვერ გეძინა, ვერ ეტეოდი საწოლში, ვერა. ხო და წრიალებდი მთელი ღამე. ეს გაფუჭებულია? ა? ხო, ის ერთი ცოტა გაფუჭებულია, კი, მართალია. მერე. ადი გაკეთებულია. გადამივა და რა გადავადი აიღე მე. აგენ მა. ასე მას კი კარგად. ასე გაჭირვო და რამე გაჭირვო. მე მგონი მზე გამოდის. ა? სარეცხებსაც ვრეცხავ. აქ რომ ვლაპარაკობ, გონია მას ველაპარაკებ და. ვიდეოში ვლაპარაკობ, ბებო. ვიდეოში? ხო. ვიდეოში. თან შენ გიწყობ ყიყიყოს და თან ლაპარაკობ. ეს რა? ეს ამაში უნდა გაჩეხო და ეგ შენ უნდა ჩადო. აა, კი, საერთოდ მე ამაში უნდა ჩადო და ამაში გაჭრებო ცოტა. რა თქვი? რა უნდა ქნა? უნდა ჩადო და გაჭრიბო. ხო, გაჭრიბო. კიდევ ჩადო. აა, და ასეთი რამე იყიდე? ხო, ვიყიდე. ავის მათხოვე. მეძინება. მათხოვე. რა გათხოვო? ა შესაძლებელი ჩადო. მეტი დასატრიალებელი არაფერი არ აქვს, ბებო, მაგი. დასატრიალებელი ჩადო. ბებო, მაგი აქვს, მეტი დასატრიალებელი მაგას არაფერი არ ახლავს. ისა მარტო, მეტი არაფერი არ ახლავს, ბები. მაშინ რა არის? ჰა? ამაში რა არის? რაში? ამაში. მაგაში წყალი. ხო. სათამაშოებს არ თამაშობს და რა? რას თამაშობს? ვერ გავხსენი ეგი. უთულს და ეგენს თამაშობს. მაგი რა თქონდა რომ გახსნა წყალი არ შიგნია. გაიქცევა. ო, აბა, გაიქცევა. წყალია შიგნით და დაიქცევა ბებო. ცხელია ჯერ ყიყიყო და ცოტა შიგრინდეს და ჭამოთ. ძმები რომ არ დამავარცხნია, კი ხარ გაბორძღნული, მაკოც. შენ რომ იცი ისე გემრიელად. ხელებს შემომახო. რამაზეა შანი და გუშინ რომ დაგბანებები და თმები ვინა შენი და? ჩემი და? ხო. ჩემი და ხომ იცი შენ ვინ არის? ვინა? იქ ფოტოზე რომ არის ბებო, სურათში რომ არის. ის არის ჩემი და, გუგული. გუგული. რა ჩვენი აბა? იქ ფოტო რომ მიდევს ჩემი დის, იმას იკითხავს სულ. იქ ხომ არის? შედი და ნახე აბა მისაღებში. იქ, შედი. სურათი ნახე, წადი. მოდი შენ. მე აქ ვიდეოს ვიღებ, ნახე. შედი ნახე და მოდი. კი, გადა. მე შენ მგავსო მეუბნება და მეო შენ მეგონეო. ეს გეფარება უი, ბოდიშით. ნახე? სულ იკითხავს ეს ვინ არის? მოდი ახლა. მოდი და ჭამე. და თან ბაბუასაც დაურეკოთ, კაი? ბენ ბენ. გიხდება ბებო ეს ფერი? ჭამე მაგიც, მაგრამ მერე ჭამე ბებე ჯერ ყიყლიყოთ ჭამე და მერე მაგ ტკბილი. მოდი. დაჯექი ახლა და ლამაზად მოიქეცი, დაჯექი და ჭამე. ჯერ ბაბუას დაურეკოთ. მერე? მერე ჭამოთ. გაცივდება მანამდე. მოდი ბებო. მოდი. აბა რა ვქნათ? მე არ მინდა გადაღებო. შენ არ გიღებ ის, მე მიღებს. რა ვქნათ? იმას შეჭამ თუ ყიყლიყოს? თუ რა გინდა, ვიდეო გინდა ჩაგირთო, ისა? მოდი და გაჭამ. YouTube-ი. YouTube-ი გინდა? ხო, კაი, შენ YouTube-ის გარეშე არ შეჭამ, ხო? დაჯექ და მოქცე. კაი. ეს მე მინდა. მოდი დაჯექ და მოქცე. აგერ იყო. აი, ისე არ შეჭამს, ჩავურთო და მერე მოვალ. მაჭამე ეხლა და თამაშობს თავისთვის. ეხლა ასე იმიტომ ვიღებ, რომ შტატივს არ ვაჩენ, თორე მერე იმას კიდევ დამავიწყდა კარის ნახული. კარის დახურვა და ხმა იმ წუთას შემოვა. ხო და შტატივს არ ვაჩენ, რომ მერე იმას აღარ მომცემს და ხო და ჯობია ასე გადავიღო და არ გამოურჩინო. თამაშობს ეხლა თავისთვის და სანამ მასე არის, მოვასწრო რაღაც ერთი ორი სიტყვის ჩაწერა. ხო და ვერ მოვაბი დღეს თავი ვიდეოს, ხან სად გავწყვიტე, ხან სად. მე მგონი ამინდია მეთქი და დღეს თუ დარჩება ჩავიყვან ცოტას პარკში და მანამ მანამდე უნდა მოვასწრო სადილის გაკეთებაც. დღეს შევწვავ მე მგონი კარტოფილს და სასისქს შევწვავ მის ერთად ფორმებს მივცემ და ლამაზი იქნება და ისე შევწვავ. სწრაფი და ადვილი, თორემ სხვანაირად მაინც ვერ გავაკეთებ დღეს და ჯობია მასე იყოს. თან აუცბათ ეს საჭმელს შეჭამენ და საღამოს მერე ვნახოთ რას ვიზამ. ეხლა კოფე მინდა დავლიო, ყავა. თორემ თვალებს ვერ ვახელ და გავიკეთებ ყავას და დავლევ ჯობია. თორემ რომ არ დავლიო ფეხზე დამდგარი და მეძინა. აა, მგონი იქ. მაგ არ გახვიდე უჩემოდ, ბებო. უჩემოდ არ გახვიდე მაგ. რატო? იმიტომ. ხო. ადრე. აგე. გარეთ ადრე, ახლა არა. ხო, გარეთ მეშინია ოდნავ რამე რომ გადააგდოს, ქვევით მანქნები არის და ერთი ნამციციც რომ ჩავარდეს, მერე პრობლემები შემექმნება. თან მისიც მეშინია, როგორ დგას ეს კამერა? ზევით იყურება. რა უყო. მისიც მეშინია აივანზე ამას წინ სკამი გაიტანა და ზე ავიდა და ძალიან მეშინია და ამიტომ ვერ ვწერ ერთ წუთსაც და სულ ყველგან დავყვები. ეგ რა არის? მაგი არის ვა. ხომ გასწავლი რა ქვია მაგას? ვაშლატამა ბებო. ხო. ბებო დავჭრე და შეჭამე, კაი? რა? გასინჯე ვაშლატამა როგორია? ვაშლატამა? ხო. იუ. დავჭრათ? ბები. ვაშლატამი. ხო, ვაშლატამა ერთად არის ბე. მაგით კი არ უნდა ითამაშო, უნდა ჭამო. მე ცხელი ყავა რომ დავლიო, შენ ხომ ყავას არ მოკიდებ ხელს? ხო. ჭკვიანი ხარ. ეხლა თუ არ დავლიე ყავა, ვერც მოვფხიზლდები და ვერც ვერაფერს ვერ გავაკეთებ. დავლიო და მერე შევუდგე რაღაც ცოტა-ცოტა საქმეებს. დღეს საღამოს კამპოტებსაც ავიღებ. ეყოფა? სონია უნდა მე წყალი ჩემი ხე. რაში ჩავი? წყალი შენ გაქვს იმაში. არა, არა, მაგაში წყალს როგორ ჩასხამ ბებო, ძირში დაგექცევა. არ ქნა. მოდი. ეს ცივი წყალია. ბები, ცივი წყალი კია, მაგრამ მაგაში რომ ჩაასხამ ქვევით ხომ გამოვა? და ძირში დაიქცევა. გასაღები სადაა? გასაღები შენ არ გქონდა გუშინ მაგის? ესე გასაღები. მაგისი გასაღები. კარი? ხო. შენ ხომ მოხსენი? ჰა. ასე თანდათან მოვალ და რაღაცას გადავალ, გადმოვაფამ და გამოვა ვიდეო, თორემ სხვანაირად ვერ გამოვა. რაო? შენ ვინა ხარო? წყნარად ითამაშე, კაი? დადო. იმიტომ რომ თან ვიდეო ჩავწერო მე შენს ერთად. ხომ უნდა ჩავწერო? ცხელია. ოი, იქიდან გამოვა. აქედან გამოვა. ო, ბებო, აბა, გამოვა მაქედან და მერე ძირში დაიქცევა სულ. დადო. ხო და ასე გვინდა, არ გვინდა? ასე გვინდა, კი. გინდა ასე გავაკეთო. ასე ითამაშე. მ? დაქცევანა. დაქცევანა როგორ დაქცევანა მერე აბანოში რომ ტანს დაგბან კიდევ საღამოს იქ ვითამაშოთ. ხე სადაც ხარ აქედან ქვევით? მაგ არა ბებო, ძირში რომ დაგვექცევა, მერე ფეხი დაგვიცურდება. სადა? ძირში აქ რომ იატაკზე წყალი დაიქცევა. მერე ფეხი დაგვიცურდება. იატაკზე? ხო. უი. მერე აბაზა. აბა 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 ნაკეთი იცვერია აბანოს. ხო და მერე აბანოში რომ საღამოს კიდე დაგვა, მერე იქ ვითამაშოთ წყალთან. ხო, სად წაიღე ის თოფი? ითამაშე, გუშინ რო გიყიდე. ხო, მიდი ნახე აბა სად გაქვს შენი მტკვიები და თოფი. მტკვიები და თოფი. ხო, მიდი ნახე. ყველგან ცავ მეშინია. აბანოში ისეთი მეტრახი გვაქვს რაღაც, რომ ფეხში ეხლა წყალი რომ იყოს ოდნავ დაქცეული, ფეხში შველი წაიქცევი. იქ მეშინია, აივანზე მეშინია. ადვილად კი ბადე გავაკარე, რომ ფეხი არ ჩამოდგას მეთქი, მაგრამ მაინც. მე დაბანო არ მინდა ხელა ვაფშე არ გივა. ო, კაი ერთი. დაბანო საღამოს ახლა არა. უფ. უფ, უფლიანი ვარ, დაბანა მინდა რომ წყალში უნდა თამაში. არა, საღამოს, ბებო, საღამოს კი. ეხლა არა, წუხელ დაგბანე, სუფთად ხარ, ლამაზად ხარ. სუფთად ჩაწკრიალებული გეძინა რო გენში. გეძინა რო გენში? ხო. გეძინა, მაგრამ ისე. კოტრიალობდი. <laughs> შენს ოთახში იქ ნახე, სათამაშოები მოიტანე და ითამაშე. თოფი მოიწინა უკვე.. გუშინ ითამაშა, დღეს აღარ უნდა. 20 ნარი რომ დავრჩები, მეტყობა ყველაფერზე. მოღვენთილი. ცხელი იქნება. ო ვაუ, ცხელია. ცხელი ყავა მაქვს ბევრი. მოდი. რა იყო მოგენატრე? მ? 11-ის ნახევარია. ჯერ ადრეა ჩემთვის ეს ყავა, მაგრამ ისე ვარ მოთიშული, რომ თუ არ დავლიე, მაინც ვერ ვიზამ ვერაფერს და იყოს ადრე რა უკვე. ადრეს რატომ ვიძახი? დილას წამლებს ვსვამ და ექიმამ გამაფრთხილა, რომ ყავას რომ დალევ, საათ ნახევარი მაინც გაიყვანე ბოლო წამლებიდან, რომ არ შეიძლება ყავის ერთად, წამლების ერთად ყავა. ხო და მაგის გამო ყოველთვის ისე ვიქცევი, რომ 12-ისკენ ვსვამ, მანამდე ვამთავრებ წამლებს და მაგიტომ თორე. მაგრამ ეხლა გამონაკლისით შეიძლება რა მნიშვნელობა აქვს? ისე გავთიშულ ვარ თუ ასე. ხომ ჩხეტ კედელაობს და იმ ყველა ჩამთველში რაღაცას ჩართავს და გამორთავს და მე შინია ისეთი რამე არ ჩართოს, რომ რამე არ მოხდეს. ნანო. ცალი ყური აქეთ აქვს. არაფერი არ უნდა მოხდეს ბებო, არა. მე იქ ვამბობ ვიდეოში. აა, ვიდეოში? ხო, ვიდეოში ვამბობ. შენზე კი არ ვამბობ. ეგ რა არის? მაგიდა მტენია მე მგონი თუ არ ვიცი რა არის. ტელეფონის რაღაც არის ბებო, არ ვიცი. მამას კითხე და მამა უკეთესად აგიხსნის. გუშინ ვთქვი რომ რას იზამს არ ვიცი მეთქი და ამირანს დაუმატებს თუ არა მეთქი. ექიმი კიდევ დღეებს მეთქი. ორი დღე დაუმატა, რადგან მცირე ტკივილს მაინც გრძნობს, თვითონ რომ ის წერტილებს უსინჯავს იქ რაღაც წერტილებს, არ ვიცი ის როგორ მეთოდით აკეთებს. კი, შემიძლია, შემოდი ნახეო, შემიყვანა რაღაცები მაჩვენა, თუ გინდა ფოტოც გადაიღეო, მაგრამ ეხლა რა ვიცი, მან ფოტო აღარ გადამიღია და ნახე რაღაც ტოჩკებს ეძებს, ვენური ან დაბოლოების, ან რაღაც, რა ვიცი ეხლა მე რას გავიგებდი და ცოტა ქუსლთან და მუხლის თავთან კიდე ნახა, რომ მე არ ვეხევდი გუშინ ამირანის თქმით ვამბობ. ერთი ორი დღე დავამატოთო, ტკივილი რადგან იგრძნო და თუ შევხედოთო, თუ ეს ტკივილიც, ეს მცირე ტკივილიც ჩაქრებაო, აღარ გინდა თუ არა და ვნახოთ კიდევ შეიძლება ორი დღე ან სამი დაგჭირდესო. ხო და ასე რომ ორი დღე მოგვიწია დღეს და ხვალ კიდე უწევს და ეხლა იმიტომ ვთქვი, რომ გუშინ რადგან ვთქვი, რომ არ ვიცი რას იზამს ექიმი, მეთქი, მაგიტომ მოგიყევით ეხლა და საბოლოო შედეგი რომ გითხრათ, ძალიან კარგია. წელი წინა მხარე უკვე მე რამდენად ვთქვი, მაგრამ ამდენი ხნის განმავლობაში ანუ აღარ ატკივებია. ფეხში საკმაოდ კი არა, კარგი შედეგი აქვს და ნახოთ ეგეც თუ ეს რაც დარჩენილი არის, ეგეც თუ წავიდა ამ ორ დღეზე, მშვენიერი შედეგი აქვს, მაგრამ ერთი რამე არის, რომ ამ ექიმმა გააფრთხილა ამას რომ გაიკეთებო, მერე უნდა დაწვეო. და ჩვენ ფეხით მივდივართ, ფეხით მოვდივართ და თავისთავად სახლში რომ მოდის, მერე კი წვევ. მაგრამ ფეხით რომ არ წავიდეთ, კი მანქანაც გვყავს, მაგრამ ისეა ქუჩები გადატვირთული, ისეა გადატვირთული, რომ შეიძლება სადღაც იქით გააჩერო მანქანა და საერთოდ სხვა მხრიდან მოგიწიოს მოსვლა იმ ექიმთან და მაგიტომ აზრი არა აქვს, იქიდან მიდიხარ ფეხით თუ აქედან მიდიხარ ფეხით. რომ მოდის წვება, მაგრამ მეორე დღეს სამსახურში მაინც აუცილებლად გადის ბაზარში მეთქი და უწევს იქ ფეხზე დგომაც, მძიმე ტვირთთანაც, კი მისი მეგობარი ბიჭი, ვინც მის ერთად მუშაობს, წლებია ის ეხმარება ტვირთს ხელს მანდა მაინც არ წევს, არ კიდებს, მაგრამ. სულ ისე ვერ იქნები ეხლა რომ სხვამ დაგეხმაროს და შენ ვერ დაჯდები. ხო და მაინც უწევს იმ მძიმესთან შეხება და ცოტა მაგიტომ ძნელია ასე ადვილად მოჩერან, თორემ აქამდეც შეიძლება გასულიყო ეს პრობლემა. უთხრა რომ მძიმეს მოერიდეო, მაგრამ მძიმესაც მოერიდა, ეხმარება ეს ბიჭი. სასმელი უთხრა და საერთოდ ერთი წვეთიც არ დაულევია. ამ მკურნალობის მეთოდში მაინცო და მერეცო ოტკარა და ღვინო ცოტა შეიძლებაო. არ დალევს არა ამ ასეთი რომ მერე რა მოხდა და მაინც დალიოს, არა, ის ოღონდაც მორჩეს, ოღონდაც კარგად იყოს, მაგას ყველაფერს გააკეთებს, მაგრამ ერთადერთი ეს არის, რომ ამ სამუშაოს მაინც ვერ დატოვებს. ვერც 5 დღით და ვერც ერთი თვით და ვერ დატოვებს. თუ დატოვებ, მერე აქეთ გექნება ის პრობლემა, რომ შენიდან წასული, ვთქვათ, კლიენტი, რომ ვთქვათ, ვინც ღებულობს მისგან მაღაზიებისთვის პროდუქტს ხილბოსტანს ვამბობ. ის შენთან აღარ მოვა მერე, დაგეკარგება. და ამიტომ მაინც ცდილობს და მაინც გასული მწვალობს და მუშაობს. სხვანაირად არ იქნება. თორემ ეხლა 10 დღის არ მუშაობით შერიკე არ ვიქნებით, მაგრამ ეს არის, რომ ეხლა სეზონური მუშაობაა, ხო და ეხლა ხილბოსტანი სავსე და შემოდის ვთქვათ და რომ არ იმუშაო, ეხლა თუ ჩააგდებ, მერეც ჩავარდება და ამიტომ. კარგით მეგობრებო. დღეს ასე დაგემშვიდობებით, საღამოს აუცილებლად მოვალ. როგორც მოვალ, ისე მოვალ მეგობრებო, როგორც მოვახერხებ. თან არ მინდა რომ ხმაურიანი და რაღაც ისეთი ვიდეო იყოს, თან არ მინდა რომ არ მოვიდე, მას ვერ გავაკეთებ და წონე მამასთან არის დადებული და ლურჯი შენ სათავში. რა, ბებო? ლურჯი შენ სათავში, წონე ჩემს ოთახში. რა? მოდი განახე, მოდი და ყოღოების წამალი? ხო. ხო, კი ბებო, ვიცი. მოდი. ეხა ყავა ვსვამ და მერე წავითით. ერთი მოდი და ერთი მიდი. კარგით მეგობრებო, დროებით დაგემშვიდობებით და საღამომდე. ბედნიერი და წარმატებული დღე ყველას.